მადლობა, შენ უყურებ ძმაკაც და დღეს ერთ-ერთი საინტერესო სიუჟეტი გვექნება. დღეს ვარ ჩვენ რუსთავის ავტოდრომზე ჩამოსული 30 ოქტომბერია, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს არის ისტორიული ავტომობილების გამოფენა და რამდენიმე საინტერესო სარგოვო ივენთი. თუ რა გამოფენაა, მაგას ნელ-ნელა ჩვენთან ერთად კადრებში ნახავთ. ეხლა კი გადავიდეთ და პირდაპირ დავიწყოთ იმ ლამაზი ავტომობილების თვალიერება, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. Thank you.
იყო. იმედია, ჩვენთან ერთად ისიამოვნეთ ამ ლამაზი ავტომობილები და ლამაზი კადრებით, რომელიც აქ იყო წარმოდგენილი. დღევანდელ ვიდეოში არაფერი ინფორმაცია არ გქონდა საერთოდ და მხოლოდ ის იყო, რაც ნახეთ. იმედია, ჩვენთან ერთად დააფასეთ ის შრომა, რომელიც ამ ავტომობილებში შეჭადებული და უამრავი წვალება ეტყობა თითოეულ მათგანს, რომელიც აწყობილია, გაკეთებულია და აქამდეა მოყვანილი, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამდენი წლის ავტომობილის ამ მდგომარეობაში შენარჩუნება და ძალიან ბევრი რესურსი რეალურად ენერგია და დრო ჭირდება იმისთვის, რომ ეს ავტომობილები ესე გამოიყურებოდეს, როგორც დღეს გამოიყურება. დღეისთვის სულ ეს იყო. არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, subscribe-ი ქვევით ეხა დააკვირდით, თუ წინ თანატებს, ესე იგი არ გაგამოწერილი. გამოიწერე არხი, ჩვენ კი შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. დროებით.